საყვარელო სულო, ახალი დროის ადამიანო, კომფორტულად მოეწყვე, სხეული გაანთავისუფლე, შვება იგრძენი. თვალები მიულე ნელ-ნელა და შინაგანი სიამოვნებისათვის განეწყვე. რაც უფრო თავისუფალი და მოდუნებული ხარ, მით უფრო მაღალი ენერგიები შემოდის შენში. იგრძენი შიგნიდან შენი საყვარელი სხეული, მისი თითოეული ნაწილი. იგრძენი სხვადასხვა ვიბრაციების სხეულში, ლივლივს ჰგავს ან ჟუანტელს. ეს ეთერული სხეულია. შიდა ღიმილით გაუღიმე ყველა ორგანოს. წარმოიდგინე ბავშვის უმანკოს სახე და მისი ბუნებრივი ღიმილი მთელი სამყაროსადმი. და ე ამ ღიმილის ენერგიამ სითბო ჩაღვაროს შენს სხეულში. გაფართოების შეგრძნება დაეუფლოს ყველა ნაწილს და განზავდეს ნეტარებაში. შიდა მზერა და ყურადღება მიმართე გულში. ისუნთქე გულით, ჩაისუნთქე გულში, ამოისუნთქე გულში. როცა შენ სუნთქავ გაცნობიერებულად, მაშინ ჰარმონიაში ხარ მთელ სამყაროსთან. ის სუნთქავს შენთან ერთად. ფართოვდება ჩასუნთქვაზე შენთან ერთად. და ამოსუნთქვაზე გამოასხივებს ახალ სიცოცხლეს. მიენდე სიყვარულის ოკეანის ნას ტალღებს. სხეული თითქოს გახდა გამჭვირვალე, კრისტალური. და მასში სიყვარულის და ნეტარების სულიერი წყალი იწყებს დინებას. შიდა მზერა და ყურადღება გადაიტანე თავის წვერზე, კინკრიხოზე. იგრძენი მისი გახსნა. წარმოიდგინე მისი გაფართოება. ეს დაეხმარება მის რეალურ გახსნას და შენ შეიგრძნობ უცხო მშვენიერ ენერგიებს. მშვიდად გააცნობიერე ახალი მდგომარეობა. ახლა თავის ზემოთ წარმოიდგინე ოქროსფერი სინათლე, ბრწყინავი, მანათობელი, უმცირესი ნაწილაკებისგან შემდგარი. ეს ოქროსფერი ნაწილაკები ფოტონური ენერგიაა, რომელსაც ახალ დროში დედამიწისთვის სულიერი და ფიზიკური გასხივოსნება მოაქვს. რაც უფრო მოადუნებს ახის კუნთებს, თვალებს, ნეტარებით აღავსებ თავის არეს, მით უფრო ნათლად დაინახავ და შეიგრძნობ ოქროსფერი სინათლის ნაწილაკებს. ისინი როგორც ნაკადი მიედინებიან და შენი მშვიდი, ნაზი ყურადღება მისცემს მათ მიმართულებას. ოქროსფერი სინათლე ჩამოედინება თავის შიგნით და მიემართება ქირჩისებრი სხეულისკენ. ეს ჯირკვალი წარბებს შორის და მათ უკანაა. მას მესამე თვალს ეძახიან. უბრალოდ იფიქრე, რომ გრძნობ მის ნამდვილ ადგილს და იფიქრე, რომ სინათლე ჩაედინება მასში. შიდა მზერა მიმართა ერთ წერტილში, ან შორს ძალიან, ან პირიქით, უკან, თითქოს იყურები თავის ცენტრში. ოქროს ფოტონებმა ავსეს ჟირკვალი,
და ახლა ის ანათებს პატარა მზესავით. გადამხილველები დაინახავენ ამას. დარჩი მცირე ხანს აქ და სუნ თქვით გააქტიურე და გახსენი შენი მესამე თვალი. ჩაისუნთქე ოქროსფერი სინათლე კინკრიხოდან. ამოისუნთქე ჯირკვალში და აავსე ის. კვლავ ჩაისუნთქე ოქროსფერი ნაკადი ზემოდან. ამოისუნთქე ჯირკვალში და იგზენი მისი გაფართოება. ჯირკვლის უჯრედები აივსო ოქროსფრად და მათ ბრწყინვალე ნათება დაიწყეს. ამ საიდუმლო ადგილას ცოცხლობს უჯრედი, რომელსაც ღვთიურ უჯრედს ეძახიან, ხოლო მედიცინაში მთავარ ღეროვან უჯრედს, რომლის გააქტიურება, გაღვიძება იწვევს სხეულის თვითგანკურნებას და გაახალგაზრდავებას. იფიქრე ამ უჯრედზე, აავსე ის სიყვარულით და სინათლით. ეს უკვდავი უჯრედი ატარებს ადამიანის საწყისი, იდეალური, ეტალონური მდგომარეობის კოდს, შენი ახალგაზრდობისა და ჯანმრთელობის კოდს. წარმოიდგინე ეს ულამაზესი, მანათობელი უჯრედი და ოქროსფერ სინათლესთან ერთად შენი ყურადღებით ჩამოიტანე უკვე ყელის არეში, ფარისებ ჯირკვალში. ჩასუნთქვაზე ოქროსფერი ენერგია ჩამოდის ყელის ცენტრში და ფარისებ ჯირკვალში. ამოსუნთქვისას სინათლე ავსებს და აფართოებს მას. ჯირკვალი იწყებს ნათებას. შვიდათი სუნთქე ყელის ცენტრში. გაანთავისუფლე და მოადუნე ის, რათა ყველა ბლოკი ენერგეტიკული განზავდეს და დატოვოს შენი სხეული. კვლავ გააძლიერე თავის ზემოთ ოქროსფერი სინათლის წარმოდგენა, შეგრძნება. ჩაისუნთქე მშვიდად და ღრმად ეს სინათლე და დაე ის ღვთიურ უჯრედთან ერთად შევიდეს თიმუსში, გულმკერდის უკან. თიმუსის მიერ გამომუშავებული ზრდის ჰორმონი ახალგაზრდობის ელექსირია. ეს ჯირკვალი ზრდასრულებში მხოლოდ მედიტატიურად შეიძლება გააღვიძო და გააქტიურო. ჩაისუნთქე ოქროსფერი სინათლე თიმუსში. ამოსუნთქვაზე იგრძენი მისი გაფართოება. იფიქრე ან წარმოიდგინე და შეიგრძენი, როგორ ივსება სინათლით და იწყებს კაშკაშა ნათებას. საყვარელო, კვლავ სიყვარულის ოკეანეში ლივლივებ. კვლავ სუნთქვა ოქროსფრად. კვლავ შემოედინება შენი თავის ზემოდან ფოტონური სინათლე. და ახლა მიემართება ის თირკმელზე და ჯირკვლებში, საწყის უჯრედთან ერთად. ჩასუნთქვაზე ივსება სინათლით ჯირკვლები. ამოსუნთქვაზე ისინი ფართოვდებიან და იწყებენ ძლიერ ნათებას. სიყვარული დააავსე ისინი. ეს მათ გაანთავისუფლებს ნეგატიური გზნობების ენერგიისგან და სიხარულის შეგრძნებას მოგანიჭებენ მთელი დღის მანძილზე. ისუნთქე მშვიდად,
Dae okros perma sinatlem, da satsqis masulierma ujredma, nazat shiaghtsiom kuchkvesha jirqualshi. Antonis, ganzmindondan gankurnun, misi titueuli ujredi. Da bolos, okros peri sinatle, da okros ujredi, shevides saskiso jirgulebshi. Avse isini sinatlit, madlierebit. Madgan igebs adamiani, umtavres sasicocxlo energias, romelis transformirdeba shemokmedebashi da gaskhivosnebashi. Saquarello Sulo, Shitam Zerit Dat Valieri Achla, Shenim Shuenieri Hormonaluri Sistema. Ist Lianat Mutsulia Sinatlit, dat Sim Simeps Okros Prat. Ause is Oval Driurat, Okros Peripot Onebit, Daniel Nila Gagex Nebach Tiurit Sodna. Unarebi, Holos Heuli Tandatan Shades Leba. Da შეიძენს კრისტალურ სტრუქტურას ისეც როგორიც აქვთ დედამიწაზე დაბადებულ ახალ ბავშვებს სწორედ ამიტომ უწოდებენ მათ კრისტალურ ბავშვებს შენც თუ კი აირჩევ ამ გზას რომელსაც გიჩვენებს და გინათებს შენი სული მაშინ თანდათან გაგეხსნება ცნობიერება ახალი რეალობის აღსაქმელად სადაც ყველა და ყველაფერი სიყვარულია, ხოლო ადამიანები არიან ღმერთები, შემოქმედები და დამბადებლები იმისა, რასაც ქვია სიცოცხლე უსასრულო. Შვიდად გაახილე თვალები, ახალ სიცოცხლეში შეაბიჯე გულით და გონებით. Გაანათე ყველა ადამიანისთვის ის სინათლე, რომლითაც სავსე ხარ. Იყავი მზე და მოუტანე სამყაროს სიკეთე, სიყვარული და ბედნიერება. Შენ შეგიძლია თავისუფლად. Წარმატებებს გისურვებ. Სავსე ვარ შენ და მის სიყვარულით. Zeuna Iberieli. Shen da mi usazgro sikvarulit. Zeuna Iberieli.